არ იყო განსაზღვრული რომ სამოქალაქო ბიუჯეტით კულტურას და განათლებას მოხმარებოდა ეს ნახები. ეხლა 30 წალი მეტი საჭიდაო მოედანი. აი რამდენჯერმე დავსვით ჩვენ საკითხი რომ ეს რა ქვიას ხო ღია ნახერხიანი და ვთქვით რომ აი მაგათ სოფლებში ყოფილიყო გიდაც ქალაქში საცურაო აუზიარა ხო 5 წელია საცურაო აუზე კერძო პირმა გახსნა თბილისის ქუჩაზე პატარა ბავშვები საცურაო და ესე იგი საკრებულოდან დაწყებული ყველა პატარა სპეციალისტი ვიღაცა ბიზნესმენმა თავისთვის სავის სახლში მოაწყო საცურაო ეს გეგონა მაგა მუნიციპალიტეტმა რამე გააკეთა ისეთი ზარზე იმით გახსნეს ისეთი ზარზე იმით აი გეგონა ავსტრალიის საცურაო აუზი გაიხსნა ის ვერ გააკეთეს 4 წელიწადია ის ვერ გასე 1000 დაპირება და დარჩა ხალხი ისე ცურვის გარეშე. გარე არაფერი აქ არ არის ახალგაზრდა სადმე წავით დისკოტეკა აქ არ არის არაფერი ხა ბავშვებს მოზარდებს სადმე რო უდოდ რო იცეკო რესტორანში მიდიან და ხაშლამას აჭამენ იმის გულისთვის რომ მე რე ადგენა და იცეკონ უგემოლო ცეკვას ხო არაფერი. ეხა სპორტზე სპორტზე არის ამდენი ფული გამოყოფილი რამდენი ხარ ვიცი სხივერც გადავიკიტე ეს ხა ეს მოზარდა ზეგლი რა დაიდგა რა დღეში ჩავარდა ის კაცი მაგრამ მე მართალი ვიყავი და რატო ვიყავი მართალი ეხლა და ყველა სპორტსმენი დამეთ ჩვენი სპორტი კი არის ამხელა აიბზე მაგრამ ხახო სპორტის აიბში არის საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი მედიასთან ურთიერთობის სპეციალისტი და კიდე 4 მე მგონი მინისტრს არ აყავს მაგდენი ისე რა ქვია პრეს სამსახური აი პრეს საზო აიბს რა პრეს სამსახური უნდა ერთი გამაგებინე და ამას ერთ 8 წუთნელი ყავთ მეტი არ ყავთ 8 წუთნელი რომელიც ერთი 150 ბავშვს ამეცადინებს დიდი და გამაგებინე და მართლა მაინტერესებს ესენი ესეთი რაჭით ეხლა ამას ვერ ამბობენ მონობაში არის ჩაფული თუ თავის საქმეზე არის უსაზღურში ყორმი მე მაგათ ვერ ვიმუშავებდი 300 ლარი აქვს ხელფასი და დანარჩენი ას რა ხوار 80 იყავს უფროსი ამ 80 უფროს აქ კაბინეტები კარგი ყველაფერი მოწყობილი და 1500 ლარამდე ხელფასები აქვს ხო და აგ არ უმატებენ არც წესას არის ჩასმული ამ წუთნელებზე ხელფასი რა გახდა რომ წუთნელი რომელიც ამდენ ბავშვ ზრდის 500 ლარი მაინც როგორ არ უნდა გაუხადონ ხელფასი, ხო? შეამცი რომ ის ორი ესა რა ქვია, მუქთამჭამელი რო უზეთ იქთან, ქართული ოცნების კოორდინატორი და ასევე კულტურაში. კულტურაში მაგათა და აიფში პირდაპირ ოჯახებით არიან წარმოს. სიდედრ სიმამრის სიძე, ქვისლი, ქვისლიშვილი, იმის სიმამრი, ამის სიმამრი, ხა გორში ხო ყველა ერთმას ისო, მე ხა მაგა ძირძველი გორელი ვარ და ყველას ვიცნობ, ხო? ვისაც არ ვიცნობ და მოვიკითხავ და მეტყვენ ვინც ვინ არის, ხა? მაგათ რო სისია რო ჩამოგიძა რა ქულა მიუწიონ ისრით ამის ბიძაშვილი იმის სიდედრი როგორც საკრებულოშია ხო 900 არის ესე მოდით მოვიწიოთ გაბაგრეს ხა ბატონო იმენ ერთი რამე მინდა